25 დეპუტატის სახელფასო დანამატს მიიღებს. მათ შორის არიან ფრაქციებისა და კომისიის თავმჯდომარეები, საკრებულოს თავმჯდომარე და მისი მოადგილეები. გადაწყვეტილებას აპროტესტებენ რესპუბლიკელები, რასაც ბიუროზე ხმაური მოყვა. ქეთი ნადიბაიძე განაგრძობს თემაზე საუბარს. ქეთი, გისმენთ, რა განცხადებები კეთდება საკრებულოში? დიახ, სახელფასო დანამატების შესახებ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ რესპუბლიკელები, ასევე ამ გადაწყვეტილებას მხარს არ უჭერენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და ასევე გაერთიანებული დემოკრატები. ისინი აცხადებენ, რომ დღევანდელ ბიუროზე არ იყო დაგეგმილი ამ საკითხზე მსჯელობა, თუმცა საკითხი წამოაყენა თავად საკრებულოს თავმჯდომარემ. არსებული ინფორმაციით სახელფასო დანამატს მიიღებს 25 დეპუტატი, მათ შორის არიან ფრაქციების და კომისიების თავმჯდომარეები, ასევე ადმინისტრაციის ხელმძღვანელი პირები. დღეს საკრებულოს თავმჯდომარეს კომენტარი და მარტება ამ საკითხზე არ გაუკეთებია, განცხადება გაავრცელა უმრავლესობიდან მხოლოდ იურიდიული კომისიის თავმჯდომარემ. მეშე რომ თავმჯდომარეს არ იყო პოლიტიკური ნება, პოლიტიკური გამბედაობა, რომ ერთპიროვნულად მიიღო ეს გადაწყვეტილება, ეს მახინჯი პრაქტიკა, რაც იყო წარსულში, და მან დაიმოწმა რეკომენდაციის სახით დაიხმარა ბიუროს წევრები იმისთვის, რომ დაწესდეს ბრძანებით მომავალში, თუ საჭირო გახდება, თუ საჭირო ჩათვლის დანამატები თანამდებობის პირობისთვის. იყო კამათი, იყო ხმამაღალი საუბარიც, იყო მუქარი სახით თქვენ მაშინ არ დაგერიცხებათ თუ გინდა, აქვე ვაცხადებ, რომ არავითარ დანამატ უარს მომბავ ამ დანამატზე. იყო საქმიანი საუბარიც, არგუმენტირებული საუბარიც, მაგრამ ჩვენ კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავით მანამდეც და ახლაც წინააღმდეგი ვართ.